ია, უღრანს ტყეში მოსული ვარ. მანამ ცოცხალი ვარ, ჩემი სილამაზით დავატკბობ ტყეს, ბალახს და იმ გაღმიდან გამომცქერალს, გულხავსიანს კლდესა, სურნელებას მივაფრქვევ არემარეს. ყველას ვუყვარვარ, აგერ იმ დამპალ ყუნჭს თვალი სულ ჩემსკენ უჭირავს, მიცინის ხოლმე. უნდა ჩემთან მოვიდეს, მაკოცოს, მაგრამ არ შეუძლიან. ხოლო შორიდან გამიცინებს. გაიღიმება საცოდავი, თუმცა უშნოდ, მაგრამ გულკეთილობა კი დიდი გადაეფინება ხოლმე პირზედ. განამარტო იმას უხარიან ჩემი სიცოცხლე. წვერხმელი ხეებიც მე დამხარიან ზევიდან. თვითონ თავში შველნი ტოტებს მემაფარებენ. ჩვენ სიას არ შეგვიცივდეს, ან არაფერმა არ აწყინოსო. პირდაპირ შხაპუნა წვიმას არ უშვებენ ჩემამდის. წვიმას შეუძლიან ერთბაშად ჩამომაცალოს ფოთლები. უფოთლებო ტყობნა და სიკვდილი ჩემთვის ერთია. არა, ხეები, არყი, წიფელი, თხილი, თამელი, დუდგულა, გარშემო მეხვევიან და მყარაულობენ. წვიმის ნამს ინახავენ ტოტებით, ფოთლებით და მერე ნელ-ნელა მამცვრევენ პირზე, თითო ორ-ორ ნამობით, პირს ამბანენ. მე ყელს მოვიღერებ და ვინატრებ. ნეტა სიმღერა შემეძლოს. ნეტავი დამბადებელს, ჩემთვის ნიჭი მოეცა, რომ მეკო მაღლაცა და ღრუბელი. მზე, ეს ჩემი მფარველი ხეები, ეს მთები, ის ჭალები და ღაბუა ჩიტები, რომელნიც ხმელს ყვითელს ფოთლებში, წითლის და მწვანის ფრთა ბუმბულით ჩემს წინ დაგოგვენ და ხანდახან შემომჭიკჭიკებენ პირში, მათამაშებენ, უხარიათ ჩემი სიცოცხლე. ჩემი ერთი თვის სიცოცხლე, სხვის 24 თვის სიცოცხლეს სჯობია, მაგრამ დიდხან სიცოცხლეს კი დანატრებული ვარ. დილას ერთმა წიფლის ჩიტამ ჩემს ახლოს იგალობა. ლამაზი რამ იყო, ყელწითელი, ღაბუა, იმასაც ჩემსავით თავი მოსწონდა. იხედებოდა გულზე და მხრებზე, ყველას მოსწონს თავი, ყველას უხარია სიცოცხლე, ყველას უყვარს ბუნება. გუშინ ცამი ჭექა. ჭექა ქუხილი ჩვენ არ გვაშინებს. ქუხილი წვიმის მომასწავებელია და წვიმა ხომ ძუძუს გვაწოვებს დედამიწის გულზე. მზე მამაა, ზევიდან დაკურებს და გვეალერსება, თვალყურს გვადევნებს. წვიმის მოსვლა მცენარედ უხარიანთ. უხარიანთ, ყველამდის სიხარულით მოიყარნენ. ეხლა ისინი ახალ კაბებს და ქათიბებს ჩაიცმენ. აი, ეს ორი დღეა, რაც ჩემი დობილი სასუტელად ამოჩნდა. უხარიან საცოდავს, სულ თავს იქნევს დაბლა და მაღლა, უკრავს თავს დედამიწას მზის სინათლეს, მეჩურჩულება. ზღაპრებს მიამბობს სიცოცხლეზე, სიყვარულზე. ხანდახან კიდეც გაიკასკასებს, გადამეხვევა და მაკოცებს. გუშინ დილით მე და ჩემმა დობილმა ორივემ ვიტირეთ. რა შეუბრალებელია კაცი, რასაც კი დაინახავს, უნდა რომ თავი სასარგებლოდ მოიხმაროს. ალბათ ვერ აფასებ ჩვენ სილამაზეს. ჩვენ წინ კაცმა გამოიარა, ცალს მხარზეთ ცული ედო, მეორეზეთ თოფი ეკიდა. მიადგა ერთს მშვენიერს, ტოტებ გართხმულს წიფელს, დაუშინა ცული და წააქცია. საბრალო, როდესაც წაიქცა, დაიკვნესა. ჩვენს იქით გუგულის კაბა ამოსულიყო და ჯერ ხმელს, ჩამოსულს ფოთოლს არ ამოსცილებოდა. როდესაც ხე წაიქცა, გადიყრეინა ზევიდან ფოთლები და წითლად გამობრჭყვინდა. ცრემლები დასხმოდა ჩაღრმავებულს გულში. შუა დღის დროს დაღალულ დაქანცული ქედანი მოვიდა და დაჯდა ჩვენს წინ, თელის ტოტზე და დაიწყო ღუღუნი. უხაროდა იმასაც გაზაფხულის მოსვლა და ის რომ შვიდობით ნახა კიდევ ნაცნობი ადგილი. უცებ თოფი გავარდა. ქედანმა ხმა გაკმინდა, ჯერ ერთი ფეხით ჩამოეკიდა ტოტზე, მემრე ძირს ჩამოვარდა, ჩემს წინ დაეცა. სისხლი წამოუვიდა ნისკარტიდან და თვალები დახუჭა. გადმონადენი სისხლი წვეტ-წვეტად დაეტყო ფოთლებზე. მე და სასუტელას კანკალი მოგვივიდა. მე გარკვევით არაფერი მესმის. მხოლოდ რაღაც ბუბუნი, გრიალი, ბუნდი ჟრიამული მოდის ჩემამდის. აჰ, მე რა საბრალო არი, იამოსული მთაზე და ბეჩავს დააზრობს სიცივე, ან ელვას დაჰკრავს თავზე და ღმერთს მიუცია საწყლისად, მოკლე სიცოცხლის ჟამია, ქვეყნისა მისგან შვენება ერთი ბეჩავი წამია. ია დაიწყებს ყდომასა და იქვითინებს, ვაჰ მეო, თუ გამაჩინე უფალო, დიდი დღე რა დარმამეო.